მოგესალმებით კიდევ ერთხელ ტელეკომპანია დიას პირდაპირ ეთერშია გადაცემა თავისუფალი სივრცე სოფო ახალგაზრდასთან ერთად. დღევანდელი გადაცემის სტუმარია საქართველოს გზის ხელმძღვანელი გორში ეკონომისტი ბატონი იაგო ციკლაური. მოგესალმებით ბატონო იაგო, მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. მიწოცხლეთ პირველ რიგში გისურვებთ ბედნიერებას, სამთავრობას დღევანდელ დღეს მოგილოცავთ, დედის დღეს. მადლობა. საქართველოს მიულოცავ და უსურვებ რომ ყველა დედა იყოს ბედნიერი. მადლობთ. მეც ასევე კიდევ ერთხელ ყველა დედას მიულოცავ დედების დღეს. ბატონო იაგო, დავიწყოთ საუბარი ბოლო დროს ყველაზე აქტიური თემით. ესე იგი, ეროვნული ვალუტის გაუფასურება. თქვენი აზრით რამ გამოიწვია? მოგეხსენებათ, ეკონომიკა რთული პროცესია. ასე ვთქვათ, ისი გაუარესება მოკლე ვადაში, თუნდაც 2-3-4 წელი შეუძლებელია, თუმცა არ ექნებოდა რაიმე წინაპირობა. წინაპირობა მოყოლებული არის, ვთქვათ, ეს შევარდნაძის პერიოდიდან დღემდე. ყველაფერს თავის გავლენა აქვს. ეკონომიკის განვითარება, განვითარების საფუძვლები თუ არ წარიმართა სწორად, რა თქმა უნდა, მივიღებთ შემდეგ ისეთ შედეგს, როგორიც თუნდაც ახლა ხანს მივიღეთ, როდესაც ლარმა რამოდენიმე პუნქტით დაიწყო ქვევით ცვლა. აქ საუბარია იმ ეკონომიკურ მომენტებზე, როდესაც თვითონ ეროვნული ეკონომიკა უნდა წამოწეულიყო წინ. ამის ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო შევარდნაძის პერიოდიდან, იმიტომ რომ მაშინ განხორციელდა პრივატიზება და კერძო საკუთრებაზე გადავიდა ჩვენი ეკონომიკა, საბაზო ეკონომიკის საფუძვლები. მინდოდა რომ გადავსულიყავით უფრო სწორად, რომელსაც მე დღესაც ხედავ, რომ ბოლომდე არა ვართ გადასულები საბაზო ეკონომიკაზე. ჩვენ ვერ ჩამოვაყალიბეთ წვრილი და საშუალო მეწარმეთა ფენა, რომელზეც დაყრდნობილი იქნებოდა ეკონომიკა და რომელზეც დაყრდნობილი იქნებოდა შესაბამისად ეროვნული ვალუტის სიძლიერე. ახლა თუ გადმოვალთ ამ პერიოდში და მოკლე ხნიან ანალიზს გავაკეთებთ, მოკლე ვადიან ანალიზს გავაკეთებთ და მოსაწყენი არ იყოს დაუშვათ ეს წარსულის გახსენებაზე ისტორიული მიმოხილვა. ძალიან მოკლევადიანში ეს პერიოდი მოხდა, რომ ფაქტიურად 2012 წლიდან მოყოლებული დღემდე მე სამი ტალღა გადაიარა ჩვენმა ლარმა. სამი ტალღა. რას გულისხმობთ? ეს მოხდა გაფასების გაძვირება და თვითონ ლარის ვარდნა მოხდა სამჯერ 2012 წლიდან 2013 წლის შემოდგომაზე მოხდა, თუ გახსოვთ, ფასების წილება და ლარის მერყეობა დაიწყო. ასევე 2014 წელს, ანუ შარშან შემოდგომა ზამთრის პერიოდში დაიწყო და აი ახლა გაზაფხულზე დაიწყო ეს რყევა, რომელიც სამწუხაროდ მივიღეთ უკვე 2-ზე ავიდა და 2-ზე მეტი იყო კურსი და 2-ლარი და 22 თეთრიც კი. უკვე აქამდეც კი მივედით. და საუბარი იმაზე არის, რომ რას შეუძლია, რომ დააგდოს კურსი. კი ბატონო, გისმენთ. პირველ რიგში ეს არის ჩვეულებრივი მოთხოვნა მიწოდების კანონი. თუ კი ჭარბი იქნება რაიმე საქონელზე და მათ შორის ფულზე, თუ კი ჭარბი იქნება მიწოდება, თავისთავად გაიაფთება, ხომ ასეა? და თუ კი ცოტა მიეწოდება და მოთხოვნა მეტი იქნება, თავისთავად გაძვირდება. ამ შემთხვევაში დოლარი უკვე ცოტა იყო ბაზარზე, შიდა ბაზარზე და თავისთავად დოლარზე მოთხოვნილებამ, რადგანაც იყო ფასმა აიწია. ეხლა ისმის კითხვა, სად გაქრა ეს დოლარები? რატომ იყო ძალიან ცოტა ბაზარზე ეს დოლარები? თუ კი შარშან უფრო უკეთესი მდგომარეობა ქონდა, ან შარშან წინ ქონდა უფრო უკეთესი მდგომარეობა, წელს რატომ მოხდა ასე? გარე ფაქტორები და შიდა ფაქტორები ავიღოთ. გარე ფაქტორები, ეს არის დაძაბული ვითარება რუსეთში, უკრაინაში, მთლიანად ეკონომიკაში მოხდა ძრები მსოფლიო ეკონომიკაში. საერთაშორისო ფაქტორი ის, რომ დავუშვათ, დოლარის კურსი გამყარდა,
ეს თავისთავად ამას აქვს თავისი წილი პასუხისგებლობა ჩვენი ლარის კურსის ვარდნაში. მაგრამ თლათ ამაზე არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული, ვინაიდან ჩვენში გნითაც გვაქვს ის ბერკეტები, რომლითაც ჩვენ შეგვეძლო აგვემუშავებინა, აგვემოქმედებინა ეს ბერკეტები და გამკლავებოდით ამ საერთაშორისო გამოწვევებს. ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებ და მინდა რომ ეს ჩავამთავრო. კი ბატონო, გისმენთ. რუსეთში, რუსეთის კრიზისმა ეს საუბარი არის უკვე საერთაშორისო ზეწოლებზე, რომელიც ესე იგი ევროპამ და ამერიკამ ეს საერთაშორისო დონიდან გამომდინარე, რუსეთის ქმედებებიდან გამომდინარე, მოხდა ფაქტიურად რუსეთის მიმართ სანქციების დაწესება, რამაც გამოიწვია რუსეთში ინფლაციური პროცესები და რუბლი გაუფასურდა. ჩვენ კარგად ვიცით, რომ სანამ ლარამდე მოაღწევდა, რუსეთში უკვე იყო ამის პრაქტიკა, რომ რუბლი გაუფასურდა და აღარ იდგა იმ დონეზე და შესაბამისად რუსული საქონელის დენადობამაც დაიწყო რუსეთის საზღვრების გარეთ. ეხლა პარადოქსული შეიძლება გვეჩვენოს, მაგრამ რუსეთიდან ავტომობილები, როდესაც აქედან პირიქითი კით გადიოდა, უკვე ფაქტები შეინიშნებოდა, რომ რუსეთიდან შემოდიოდა, იმიტომ რომ იქ პრობლემა იყო უკვე რუსული რუბლის და ამიტომ საქონელი, რომ ფულად ფორმაში გამოხატულიყო, უკვე დაბალ ფასებში მზად იყვნენ, რომ გაიყიდოთ საქონელი. ეხლა საუბარი კიდევ არის იმაზე, რომ რამდენი რა პროცენტი ხვედრითი წილი, რა პროცენტი აქვს ჩვენ ემიგრანტებს ჩვენი ლარის კურსის გამყარებაში. აქ არის არაოფიციალური მონაცემებით მილიონი ადამიანი, მილიონამდე თუ არა ვთქვი, მილიონი ადამიანი სადღაც ამ ფარგლებში უკვე რუსეთში იყო ადრე გასული. და ისინი აგზავნიდნენ ფულს, იქ რო შრომობდნენ და მუშაობდნენ ჩვენს ქვეყანაში, აგზავნიდნენ ფულს, თავის ოჯახებს ხო უგზავნიდნენ ფულს. და სწორედ ეს გამოაკლდა, ეს თანხები გამოაკლდა, რადგან რუსეთში მოხდა კრიზისი, ეს თანხები გამოაკლდა ლარის სიძლიერეს, ესე ვთქვა, დოლარები აღარ შემოვიდა, იმდენი რამდენიც უნდა შემოსულიყო, რომ გადმორიცხულიყო. ასევე პლუს ევროპაში მოხდა, რა თქმა უნდა, დოლარის და ევროს ჭიდილში დოლარმა გაიმყარა კურსი და რა თქმა უნდა ევროპაშიც აღარ არის ახლა ის ვითარება, როგორიც იყო 2-3 წლის წინ, რაც სხვა წლების წინ, ხო? რომ იქიდან რაც იგზავნებოდა ვალუტა, ის აღარ იგზავნება. ამან მნიშვნელოვნად შეამცირა ვალუტის შემოდინება ჩვენი სამუშაო ძალის ექსპორტის მხრიდან და შესაბამისად ამ პროცენტმაც დაარტყა ლარს. ეხლა საუბარი იმაზეა რომ აი ამ ყველაფერს უნდა თვალყურს უნდა ადევნებდეს ეკონომიკის სამინისტრო, ფინანსთა სამინისტრო, ეროვნული ბანკი განსაკუთრებით უნდა ადევნებდეს თვალს, რომ როგორც კი დაინახავს, რომ ეროვნული ბანკს აქვს ამის მონაცემები, რომ იქიდან რამდენი იგზავნება, როგორი იგზავნება და როგორც კი ტენდენციებს დააკვირდებოდნენ, რომ ამან უკვე კლება სიწყებს, შესაბამისად ჩვენს ბაზარზე რო დეფიციტი არ წარმოქმნილიყო დოლარის, ამიტომ აუცილებელი იყო, რომ ეს დოლარის დეფიციტი შევსებულიყო, საიდან მე ამ შემთხვევაში რეზერვებიდან ნაწილ-ნაწილ უნდა შევსებულიყო, რომ ეს დაფარულიყო, ანუ ეს კრიზისი გადაგვეტანა. ეს არის საგარეო ფაქტორებიდან. ეხლა შიგნით რა ხდება? შიგნით 2013 წლის ნოემბრამდე, ეროვნულმა ბანკმა ბრუნვიდან ამოიღო 555 მილიონი ამერიკული დოლარი. შეიჭიდა ბირჟაზე დოლარი, ბანკებისგან შეიჭიდა დოლარი. ფაქტიურად ეს იმას ნიშნავს, რომ გამოაცალა ხელიდან ეროვნულ ეკონომიკას 555 მილიონი ამერიკული დოლარი. ეს ხდება რამ მიზეზით? ესე იგი, მე არ ვიცი ახლა, მე შეიძლება მართლაც რაღაც სწავლა სიბერემდია და სიამონებით კიდევ ვისწავლი და შევისწავლი, თუ რაღაც ახალი ტერმინები შემოვა, ახალი მიდგომები შემოვა. ესეთი ტერმინი არის, რომ ლარის ესე იგი ნიშნულოვანი, ლარის ნიშნულოვანი გამყარების საფრთხის თავიდან აცილების მიზნით, ну საფრთხე ყოფილა თუ ნიშნულოვნად გამყარდება თურმე, აუცილებელი ჩათვალა
ეროვნულმა ბანკმა, რომ ეროვნული ეკონომიკიდან მთლიანად ამოღებული იყო 555 მილიონი ამერიკული დოლარი, ვინაიდან თვლიდნენ, რომ ეს ჭარბი რაოდენობის შემოვიდა. ჭარბი რაოდენობის შემოვიდა და ამიტომ ლარი ძალიან გამყარდებოდა და ეს ჩვენი ეკონომიკისთვის თურმე ძალიან საშიში იქნებოდა. Ну, ესე იგი, ამ შემთხვევაში შეიძლება ამერიკული დოლარი დაწეულიყო და ლარნახევარი ღირებულიყო მაგალითად სიტყვაზე, ხო? მაგრამ ეს საშიში ჩატვალეს. მაშინ ეროვნულმა ბანკმა და ამოიღო ეს 555 მილიონი დოლარი. ეს ხდება 2013 წლის სადღაც ნოემბრის პარლებში. ამის შემდეგ 2013 ნოემბრიდან გავიდა თუ არა, ეგრევე დაიწყო შემოდგომაზე რკევა, რა თქმა უნდა, ახლა ლარს რამდენს ფულს გამოაცლი. რა თქმა უნდა, ის დაიწყებს რკევას და დაიწყეს ნენელა აკეთ ინტერვენციები, ანუ დაფინანსება ხელოვნურად შემოტანა დოლარის, ანუ რა ხდება ინტერვენციების დროს, რომ სავალუტო ბირჟაზე გამოდის გასაყიდად, ეროვნულ ბანკს გამოაქვს გასაყიდად დოლარი და აწესებს ფას, რა ფასში ყიდის. და ამ დროს ყიდულობს კომერციული ბანკები და ამ შემთხვევაში უკვე გინდება აქედან გამომდინარე ეს კურსი. აქ არის ზუსტად ეს ვითარება, რომ უკვე დღემდე აი სუბოლოს 40 მილიონი დოლარი გაყიდა, აი ახლა გაზაფხულ თებერვალში გაყიდა 40 მილიონი დოლარი, ანუ ინტერვენცია განახორციელა ეროვნულმა ბანკმა. სულ ჯამში სადღაც 200 მილიონის ფარგლებში არის გაყიდა. ის 555-ს გამოვაკლოთ 200, ხო, სადღაც 355 არის, ხო, ასე არის. ხო და ზუსტად აი ეს 355 მილიონის დეფიციტი არის დღეს ბაზარზე. ამიგეთ ის რო ამოიღეს. ეს ნაწილ-ნაწილ და ესე ვთქვათ პატარ-პატარა რაოდენობები თაბრუნებდა ისე ეკონომიკაში ეროვნული ბანკი. და შედეგად მერყეობდა უკვე 3 ტალღა გავიარე. აი ეს არის ზუსტად თავარი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ გვქონდა ეს რკევა. ეხლა შემოვიდა ეს ფული და უკვე გუშინ ხდომაც იყო ჩაატარეს ხდომა ეროვნულ ბანკში და რა თქმა უნდა, მკაცრი ზომები მიიღეს და დღეს აშკარად შეიმჩნევა, რომ 2.14-ზე ჩამოვიდა დოლარის კურსი. ხო. აი ეხლა ეს ვითარება ჩვენ რა ხდება ეხლა? ისმის ძალიან ბევრი კითხვა. კითხვა საეჭო კითხვები ისმის ის, რომ რატომ განახორციელა ეროვნულმა ბანკმა ესეთი ქმედებები? და აქედან მოდის ზუსტად ის პოლიტიკური სარჩულები, ის პოლიტიკური ნიადაგზე კითხვები, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რომელიც დანიშნულია ნაციონალების მიერ, რომელ ბანკშიც ნაციონალების კადრების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი მუშაობს, რომელმაც ასეთი ქმედებები განახორციელა, ხო? და შემდგომში სხვადასხვა ტელევიზიებმა, მათ შორის რუსთავი 2-მა და ასე შემდეგ ამათმა ისქნეს, რა ქვია, გააპიარეს ესეთი ის, რომ დღევანდელი ხელისუფლება, მთავრობა უნიათოა, ვერაფერს ვერ აკეთებს, აი ლარის კურსი გაუვარდათ, ეკონომიკაში არაფერი ხდება, დაიღუპა ქვეყანა და აქ რომც გინდოდეს 2 წელიწადში ესე უცბად ვერ დააქცევ ეკონომიკას. ეს ვერ ჩამოშლი ესე უცბად ეკონომიკას. ემას თუ არ ეკნებოდა საფუძვლები. მაგრამ აი სიმართლე შუბი ხალხაში არ დაიმალებაო და სიმართლეც გამოჩნდა, ხო? 555 მილიონს გამოაცლი შენ ეროვნულ ვალუტას. გაუფასურდება, აბა რა მოუვა და მე 20-ებას კი არ უნდა დააბრალო. უნდა დააბრალო, რომ უნდა რეალური კი არ უნდა დააბრალო, უნდა რეალურად გამოიკვლიო ეს. მე დღესაც მაინტერესებს, რას ნიშნავს ზედმეტად გამყარების საფრთხე. კი ბატონო. ეს ტერმინი. მე მაინტერესებს, რაც შეეხება ცხოვრებას, გაძვირდა ცხოვრება, ხო? კი, გაძვირდა. გაუფასურებული ლარის გამო გაძვირებულია ცხოვრება. კი. აი ამაზე რას გვეტყვით? თუ კი ეს წარმოადგენდა საფრთხეს, ის არ წარმოადგენს საფრთხეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა წარმოადგენს და სწორედ აქ ის მე ვაკითხები. მე მაგალითად, ხო, აი პოლიტიკაში დაუშვათ არჩევნები ახლოვდება, უნდა მოვიდე და მინდა რომ მე მომჩევლის სიმპათია მოვიპოვო. მე აკრძალული მეთოდებს არ მიმართავ, რომ აკრძალული მეთოდებით მე ქულები დავიწერო და ეს იგივეა, რომ დაუშვათ ხანძარი ჩნდება სადღაც და მე ესე უყურებ და დაიწვას ის და მე შემიძლია ერთი ჭიკაცხლი ჩავაქრო დაუშვა და არ ვაქრო, იმიტომ რომ ვერო ჩავაქრო, ხო, ვერა ესენი კარგად გამოჩდებია. მე უყურებ ახლა ამას, უყურებ, უყურებ, დაიწვას, რომ მე გამოვალ და ვიტყვი, აი ეს ვისაც უნდა ჩაეკრო, ხო, და ვერ იმუშავა და ის ცუდია და მე კარგი ვარ მიამირჩე.
ეხლა აი ეს სიტუაცია თავისთავად იმოქმედებს ფასებზე, შემომტანი როდესაც ხარ. Და შენ დოლარებში გაქვს გასასტუმრებელი, ხო? Და დოლარი გაგიძვირდება, ხო? ძალაუნებურად, აი მაგალითად, შემოიტან 100 დოლარში. Დაუშვათ რა, საჭმლის ზეთი შემოიტანე. ეხ. საჭმლის ზეთი შემოიტანე და დაუშვათ 100, ну, პირობიტად თვა 100 დოლარი, ну, სიტყვაზე 100,000 და ხარჯი, არ ვიცი ხო. Და შემოიტანე რუსეთიდან, ევროპიდან, ჩეხეთიდან, პოლონეთიდან, ბულგარეთიდან, მე არ ვიცი, აი და ხომ უნდა აინაცღაურო ეხლა ეს, ხო? და ამიტომ გაძვირდა აქ დოლარი. ხო, გადაიყვან ამას და თავისთავად თუ ყიდიდი ზეთს დაუშვათ 2015-ში შეიძლება გაყიდო 3 ლარში. ხო, იმიტომ რომ შენ უნდა იყიდო ის და გაისტუმრო. ეს თავისთავად ხდება. ეხლა აქედან გამომდინარე ის მის კითხვა რომ ეს რატო განახორციელა ნაციონალების მიერ დანიშნულმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ეს ქმედება? ხომ არ არის ეს საბოტაჟი? ზუსტად აქედან მოდის ეს კითხვები რომ ხომ არ არის, ანუ ქვეყანა დაქცეულა. რაც უნდა ისუქნია, ოღონდ ოცნებას ხელისუფლებას, დღევანდელი ხელისუფლება აკრიტიკოს ხალხმა და ქვეყანას დაღუპულა თუნდაც რა, ეგრე გამოდის და ასე არ შეიძლება. აქ უკვე ზე პოლიტიკურები უნდა ვიყოთ. აქ პოლიტიკა აღარაფერ შუაშია. ჩვენ აქ ერთნი უნდა ვიყოთ. არ უნდა თუ კი ხანძარი ჩდებოდა, ერთი ჭიქაწყლი შეგვიძლია ჩავაკროთ, ხო? რა დროს პოლიტიკაზეა საუბარი? ჩვენ ერთმანეთს უნდა გავიტანოთ და გაჭირვება არის და ერთმანეთს უნდა მივეხმაროთ. აი ეს სწორედ არ მომწონს. აი ეს არ მომწონს, რომ ესე იგი როტათ არ უნდა ისარგებლო ამ კოჰაბიტაციით. როდესაც შენ გადარჩი და დარჩი, ხო? სამსახურში მე თუმეტეს იმ ხელა ხელფასები აქვს და პრემიები და არაფერი არ აკლია და ხალხი მშერია. აი ამ დროს, ხო, წესივრად მაინც იმუშავე და ნუ გადაუწებ ძირის გამოთხრას ხელისუფლებას შენი ვიწრო პარტიული ინტერესების გამო. ანუ ეკონომიკა ხალხისაა და ხალხზე უნდა იზრუნო და ხალხზე უნდა გააქცენტო. ერთხელ მოგესალმებით, გადაცემა თავისუფალი სივრცე გრძელდება და დღევანდელი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარია გორის გენდერული რესურს ცენტრის წარმომადგენელი ნინო მეგრელიშვილი. მოგესალმებით გალბატონო ნინო, მადლობა თქვენ სტუდიაში მოგზანებისთვის. მოგესალმებით, ასევე დიდ მადლობას მოგესალმებით სტუდიაში მოწვევით. რადგან დღეს 3 მარტია დედების დღე, შევახოთ ქალების თემას აუცილებლად. მოდი დავიწყებ პირველი კითხვით, რა მიზნებს ემსახურება თქვენი ორგანიზაცია? თავდაპირველად მე თქვენს კითხვაზე გადავალ, მე მინდა ყველა დედას მიულოცო დედის დღე, უსურვო ჯანმრთელობა, დღეგრძელობა და სიკეთე ღვთისმფარველობა. რაც შეეხება ჩვენი ორგანიზაციის მიზნებს. ჩვენი ორგანიზაცია გენდერული თანასწორობის რესურს ცენტრი დაფუძნდა 2009 წელს პარლამენტის თავმჯდომარესთან არსებული გენდერული თანასწორობის საბჭოს ეგიდით და გაეროს სააგენტოების მხარდაჭერით. მე უშუალოდ მუშაობ გაეროს ტოლთა უმაღლეს კომისარიატის ფინანსური მხარდაჭერით და ჩვენ მუშაობ ქალთა საკითხებზე. რაც არის გენდერული თანასწორობის მიღწევის ხელშეწყობა საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში და ჩვენ მუშაობთ ასევე გენდერული და ოჯახში ძალადობის მსხვერპლ ქალბატონებთან. ვუწევთ მას კონსულტაციას, ჩვენთან მუშაობს ცხელი ხაზი, სადაც შეუძლია დაკავშირება. შეგიძლიათ ნომერი გამოაცხადოთ ეთერში? 0370-2266-45. ადამიანს, ვისაც აქვს ეს პრობლემა, ვისაც აქვს უბრალოდ კითხვა, ან ესაჭიროება სასწრაფო დახმარება, შეუძლია დარეკოს ამ ნომერზე და ჩვენ შესაბამის დახმარებას გავუწევთ, თუ ვერ გავუწევთ, გადავამის ამართებთ შესაბამის ორგანიზაციაში, ვინც დაეხმარება და ვინც, ანუ ვისი სერვისებიც უფრო რელევანტურია ამ ადამიანს. ქალბატონო ნინო, რამდენად საგანგაშო არის ძალადობის სტატისტიკა ჩვენს რეგიონში?
უფრო ძირითადად, როდესაც უკვე ფიზიკურ ანგარიშს წორებაზე მიდის საქმე და ფიზიკურ დაზიანებებს მიიღებს ადამიანი, საკუთარ თავში თითქოს მაშინ აღიარებს, რომ ის მსხვერპლია. და აი ამის შემდეგ უკვე როდესაც მის სიცოცხლე საფრთხე მუქრება, ამის შემდეგ გადაწყვეტავს, რომ მიმართოს ორგანიზაციას. თუმცა იქ სადაც არის ფიზიკური ძალადობა, ცხადი ამას თანსდევს უკვე ფსიქოლოგიური ზეწოლაც, ეკონომიკური ძალადობაც და ალბათ სექსუალური ძალადობაც. ამიტომ მანამ არ მიდგება საქმე ფიზიკურ ძალადობამდე, მანამდე უჭირთ აღიარონ, რომ ეს არის ძალადობა. კი ბატონო, მე მაინტერესებს ასევე, თუ გქონიათ შემთხვევები, რომ დედები იყვნენ შვილების მიერ მსხვერპლი, ასე ვთქვა, ძალადობის მსხვერპლი, თუ ძალადობენ შვილები დედებზე? თავისთავად ოჯახში ძალადობა არ იგულისხმება და ძალიან ბევრი ადამიანი გულისხმობს, რომ მაინც და მაინც ხმარი უნდა უყვდეს ცოლს, ან ფსიქოლოგიურად უნდა ძალადობდეს და მხოლოდ მაშინ არის ძალადობა, ხო? ოჯახის ერთი წევრიდან მეორე წევრზე ძალადობა, ეს უკვე ძალადობა იქნება, ეს შვილი იქნება, ეს მშობელი შვილზე, რძალი, მული, დედამთილი, სიდედრი თუ არ შეიძლება არავის თამას მნიშვნელობა. ყოფილა, არც ისე ხშირი, მაგრამ სამწუხაროდ ყოფილა ესეთი შემთხვევები, ცოდესაც შვილებისგან ყოფილა ძალადობრივი ძალადობა გამოვლენილი მშობლების მიმართ, ხშირ შემთხვევაში ყოფილა ალკოჰოლზე დამოკიდებული შვილების მხრიდან ფიზიკური შეურაცხყოფაც ყოფილა, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ეს რეალობაა და ასე ხდება. ამ დროს, აი ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად უჭირთ ხოლმე ამისი აღიარება, დიახ, მშობლებს ამისი აღიარება, რომ ხდებიან ძალადობის მსხვერპლები შვილები. კი ბატონო, რომელ რეგიონში არის უფრო მკვეთრად ძალადობის ფაქტები? იცი, ძალიან რთულია ასე ითქვას, ჩვენ შიდა ქართლს ფარავთ და რადგანაც გარსტოლთომახლის კომისარიატის პროექტია ეს, ძირითადად დევნილებთან და დაბრუნებულებთან, ანუ ეგრეთ წოდებული საზღვისპირა სოფლებში მუშაობ, თუმცა იმ ადამიანს, ვინც მოგმართავს, იგივე თქვათ გორიდან, ქარელიდან ასე შემდეგ, ჩვენ უწევთ დახმარებას. ძალიან რთული ასე ითქვას, რომელ რეგიონში უფრო, მე უფრო ვიტყოდი ხშირად, ადარებენ ხოლმე და ამბობენ ხოლმე ესეთ რაღაცას, რომ ძალადობა უფრო მეტად ხდება სოფლებში. უბრალოდ სოფლებში ცხოვრობს უფრო მეტი ადამიანი, სოფლებში უფრო ნაკლებია ინფორმაცია იმ ორგანიზაციების შესახებ, რომლებიც მუშაობენ ამ საკითხებზე. თორემ ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყოფილა იგივე გორიდან, ქარელიდან, კასპიდან, ხაშურიდან და ასე შემდეგ. მე ძირითადად ვთვლი იმას, რომ რადგანაც ეს სოფელია, ვთქვა, და ადამიანები ცხოვრობენ სოფლებში, იქ გაცილებით მეტი ძალადობა და ვთქვა, აქ არ შეიძლება, ანუ მოძალადე ადამიანი შეიძლება ცხოვრობდეს სოფლადაც და შეიძლება ცხოვრობდეს ქალაქადაც. მე კი ბატონო, მეც გეთანხმები. როგორ უნდა მოგმართონ იმ ადამიანებმა, რომლებიც ფიქრობენ, რომ არიან ძალადობის მსხვერპლი, ან სად უნდა მოგმართონ? მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩვენი ცხელი ხაზის ნომერს 0370 22 46 55. შეუძლიათ ამ ნომერზე დაგვიკავშირდნენ და ასევე გორის მუნიციპალიტეტის შენობაში მესამე სართულზე არის ჩვენი ოფისი, სადაც ასევე შეუძლიათ მოვიდნენ. გახლავართ ნინო მეგრელიშვილი და მოკლედ, თუ ვინმეს აქვს მსგავსი სახის პრობლემა და ჭირდება ჩვენი დახმარება, მე აქვე მინდა აღვნიშნო ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია საკონსულტაციო ცენტრის სახლი. ფაქტობრივად ჩვენ ერთი ორგანიზმი, ერთი ორგანიზაცია ვართ, სთავაზობს იურიდიულ, ფსიქოლოგიურ მომსახურებას ადამიანებს, ასევე ყავს ნერვოპათოლოგი და ანუ სამედიცინო მომსახურებასაც. ჩვენ როდესაც გავდივართ საველე გასვლებზე სოფლებში, მიყვავს კიდევაც ფსიქოლოგიც, იურისტიც და ექიმიც და ასევე ჩვენ იმ შემთხვევაში, თუ კი ვერ შევძლებთ მათ დახმარებას, ან რაიმე ჩვენს ძალებს აღემატებათ, გავუწევთ შუამდგომლობას, გავაკეთებთ გადამისამართებას და მოკლედ ჩვენი ბენეფიციართან ურთიერთობა
არც ხდება, ვთქვათ, ანუ როდესაც მოვემსახურებით, მაშინ არც ხდება. ჩვენ ბენეფიციარები გვიკავშირდებიან 1 წლის, 2 წლის მანძილზე და ასე შემდეგ. ასევე ძალიან აქტიურად ვცდილობთ ხოლმე და დღეს ძალიან დიდი პრობლემაა ოჯახში ძალადობის მსხვერპლმა, თუ როგორ უნდა ირჩინოს თავი, როდესაც ის თავშესაფარში წავა, მერე წამოვა თავშესაფარიდან, ხშირად არ აქვს პროფესია, ან აქვს პროფესია, მაგრამ არ მუშაობს, მე ვიცი, რომ ეს მთლიანად დღეს ჩვენი საზოგადოების პრობლემა, უმუშევრობა, მაგრამ ასეთი ადამიანებისთვის განსაკუთრებით მძიმეა, როდესაც 3 და 4 შვილის დედა რჩება მარტო. ჩვენ ძალები და გამომდინარე ვუკავშირდებით, პირადად მე მაქვს ხოლმე კონტაქტი კერძო მეწარმეებთან, ვთქვათ, იმ ბიზნეს სტრუქტურებთან, რომლებიც ჩვენს რეგიონში მუშაობენ და ვთხოვ ხოლმე, რომ იმ შემთხვევაში, თუ კი იქნება რაიმე ვაკანტური ადგილი, დაგვიკავშირნენ, რომ ჩვენი ბენეფიციარი დაასაქმონ და ყველას დიდ მადლობას უხდი, ვინც მხარში გვიდგას აი ამ მიმართულებით. ანუ გულისხმობ იმას, რომ ჩვენი ბენეფიციართან ურთიერთობა არ არის ერთჯერადი და არ შემოიფარგლება. კი ბატონო, გასაკეთებია და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ბოლომდე ვიყოთ მათ გვერდით. ძალიან კარგი. მე მადლობას გიხდით. თემა მოწურულია, გასაგებად ყველაფერი გვიამბეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი სურვილი იქნება, თუ კი არ იქნება საერთოდ ძალადობა და არავინ იქნება ძალადობის მსხვერპლი. მაგრამ სამწუხაროდ ხდება. კი ბატონო. თუ შეიძლება ერთ ინფორმაციას დავაანონსებ კიდევ, გოში არსებობს კიდევ ერთ-ერთი ორგანიზაცია, ქალთა კლუბი და 8 მარტს ამ საათზე იგეგმება აქცია, მთელი საქართველოს მასშტაბით იგეგმება. მოუწოდოთ მაყურებელს. მთელი საქართველოს მასშტაბით იგეგმება ეს აქცია და გოში ქალთა კლუბი უწევს ამ აქციას ორგანიზებას სახელით ქალოშედი პოლიტიკაში და მე ყველა ადამიანს მოუწოდებ, თეატრის შენობის წინ იქნება აქცია, ვისაც სურვილი აქვს შემოუერთდეს ამ აქციას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევით. დიდი მადლობა თქვენ. დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო გორის გენდერული რესურს ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი ნინო მეგრელიშვილი. მადლობას გიხდით. ვემშვიდობები გადაცემა თავისუფალი სივრცის მაყურებელს. ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით 21:00-ზე და 21:10-ზე ახალი ამბებით, გემშვიდობებით, ცროებით. თავისუფალი სივრცე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.